შორიდან დისტანცია, დისტანცია იგრძნობ. გადახრები ჩედი. მურადი გადახრები ჩედი. კაია. შორიდან. Strafi, strafi და Aio, aio, ciao. Kutkheshi ari, kutkhidan ar gamoucho. Aio. Ciao, aio. Adasvelo. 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 შორიდან არ დისტანცია იგრძნობ. დახტები, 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 ლევი. ლევი დახტები. მიდი. აიდა. მეორე ხელი და დაალოგე. აბერკოტი და მარჯვენა ჩავს, თავო. აიდა, ასე. უფრო მეტი. ტრამპა. არა, მაგავოი. კუთხეში. წინა ხელით გამოიწვია და წამოვა მარჯვენა დაახვედრა. აი, არ გამოუშვა, მიდი. Ide ayase. Ayase. Ekhle kida. Ase. Ide da da da. Ide. Dagla ari gdzno. Midi sik. Sina kheli, sina kheli, sina kheli. Edi bolomde. აი, მიდი კუთხეში. აი. დისტანცია უკვე. მიდი, შედი. მოიდა. აი, ზოგია. ბას. მურად. ჩარ. გრმათი სუნთქე, მიდი. მოქს. მოიდა. არა უშავს, მიდი შენ, მიდი. კაია.